მოგესალმებით, ახლა ვიმყოფებით პაპაჩემის საწყობში და ახლა პაპაჩემი გათვალიერებინებთ ჩვენს ვაზებს. ეხლა გიორგი მომივიდა ჩემო მეგობრებო და მოგესალმებით, ეხლა მინდა გაჩვენოთ ჩვენ როგორ გვაქვს დაცული ეს ჯიშები, ან როგორები გვაქვს, აგერა გვაქვს, ვინც მობრძანდება, აქ ჩამონათვალები არის ყველაფერი, აი რაცა გვაქვს აქ, აი მაგალითად აქ. უყურეთ მერე აქ არის ეს სურათები, რომელიც შეუძლიათ უკვე ეგრევე ნახონ რა, ნახონ ის საქმე, ვინც აქ ვერ მოდის, შეგვიძლია თბილისში გავგზავნოთ, მთელ საქართველოში გავანაწილოთ ჩვენი ახლობელი ყავ, რომელიც დაგვინაწილებს. ნახეთ, აგერ ეს სურათები ჩვენმა შინაურებმა ახლობლებმა გაგვიმზადეს ეს ყველაფერი, პატივი გვცეს და აგერ არის ჩვენი ეს ხურძნები, როგორ არის, აი უყურეთ რა ხურძნები არის, როგორ არის, აგეთ ნახოთ, ეგეთ ნახოთ, ყველა საუკეთესო მსოფლიოში. აგერ არის კიდე, აგერ, უყურეთ, აქა ესე, ნახეთ, ესე. ყველაფერი აქა გვაქვს, ადრეულები 70 ჯიში და 50 შუა პერიოდისა და დანარჩენი საგვიანო. რომელიც გაგიხარდება ჩვენი ყურძნები რომ დაიწყებს მოწევას ესე შუა ზაფხულში არის თუ შეფუთავთ, აი ახალ წლამდე ჩვეულებრივ იქნება. თუ შეფუთავთ და ისე ნოემბრამდე ჩვეულებრივ უძლებს. აგერ არის, აგერ ნახეთ, ეს ყველაფერი არის აი ჩვენ ყურძნებში. უყურეთ, ეხლა ვიდეო რო დიდი არ გამოგვივიდეს, მოკლედ სწრაფად ვიღებთ ხოლმე, რომ აგე ჩემი სიხარული მოგვივიდა და ეს გააკეთებს აქ ყველაფერს. აბა ნახე. ნახეთ, აბა როგორ მოგცემთ ეს ყველაფერი, როგორ აი ეს ყურძნები რასაც ხედავთ, კიდე აქ ერთი 40 ჯიში სურათი არა გვაქვს. აი ეგ არის დაცული, აქ არის ეს ყველაფერი დაცული, აგერ არის ეს ყველაფერი და ნახეთ რა საუკეთესო მსოფლიოს ნაკრებია აქ. ეხლა გაჩვენებთ უცბად როგორები გამოვიგიდა. უყურეთ ეხლა, უყურეთ, აი დავხედოთ ეხლა. აგერ აი უყურეთ ეხლა, აი მთელი ძალით რომ მივაწვეთ, არაფერი მოუვა, არაფერი. აი, აბა გამოდი ჩემო ანგელოზო. აბა მოდი ეგ, აი ეხლა მე გავხსნი, აი უყურეთ როგორ გვაქვს დაცული და გამოვხსნი ახლა ზედა წერი, აი როგორ არის დაცული, ტალდუნი ვთქვათ. ტალდუნის უყურე როგორ ეხლა აი მას უცბად გამოვიღებთ. აბა დამიჭირე ერთი გადაიღეთ ჩემო კარგო. აჰა, აი, აჰა, ამოვიღეთ. აი უყურეთ. როგორ არის ეს ყველაფერი? ფესვები აქ ზოგი ქონდა მთელი მეტრებზე და შორსა ქონდა, ნახეთ. აი ესენი ჩვენ დავაკეთეთ, აქ ვერ შევინახავთ აქ. ეხლა მივაწვეთ ნამყენებში, აი უყურეთ რამდენ მეტრა ნახევრიდან 3 მეტრამდე 5 მეტრა იყო ზოგი და სამჯერ შევაჭერით. დაანათე ყველგან, დაანათე. აბა დავანათოთ. აი როგორ არის, ნახეთ, ისევ როგორ აქვს ორჯერ, სამჯერ სანთელში ამოლებული, რაც არავინ არ აკეთებს და როგორც საზღვარგარეთ აკეთებენ, იმაზე უკეთესად ჩვენ მოიგონეთ, უბრალო ხალხი ვართ და ყველაფერს უმაღლესად ვაკეთებთ. მართალია ცოტა ყველაფერს დიდი ის გვიჯდება, მაგრამ მაინც ვაკეთებთ იქ. გვინდა რომ მთელმა საქართველომ მიიღოს ეს ჩვენი ყურძნები. აბა დაანათე შენაცვალი, მოდი. შემაანათე გარეშე, ჩემო, ნახე როგორ არის დაცულები. ნახეთ როგორ, აი იქ მოდი აქ. აბა მოდი აქ დაანათე. აჰა, შემოდიხარ ნახულობ. აი აქ ჰუსეინის ის არის თეთრი თითები, რომელიც ის არის საუკეთესო ეს ყველაფერი ნახეთ, აბა მოდი ერთი ვნახოთ ეგ როგორებია. აბა ნახეთ, აი ნახეთ ეს ფესვები, ნახეთ შემოჭრილები აქვს, რომ არ რო შენახვით, ამას ვერ შევინახავთ, ისედაც ამოღებით გაგვიჭირდება. აბა უცბად მეორე იმებში დავანათო და მე მშვიდობით შენაცვალი. აბა მოდი აქ დაანათო. აბა ეს არის ვოლკპნევენი, რომელიც ერთ-ერთი საუკეთესოა, ნახეთ. აბა ახლო მიანათე გენაცვალე, ნახე რა, ნახე, აი უყურე. აბა აქეთ, აქ უყურე, აჰა, უკანიდან, წინიდან, ნახეთ, აბა აი უყურე. არ, აი მთელ ეს რომ მიაწვეთ, აი მთლიანი ეს არ გატყდება, აბა ნახე, აბა ეგ გენაცვალე ერთი. ეს არ გატყდება. აი, ნახეთ, ნახეთ, აჰა. ყველანაირი. ისევ მერე აქ ვაბრუნებთ აქა, აი ეს დაანათე დაბლა გიორგი. დაბლა და მერე ამას ეხლა მივაყრე მიწას ისევ ჩვეულებრივ და როგორ არის დაცული, ეს არის ერთი ჯიში, ის არის და იქ, აბა იქ მერე აგერ არის აქაც, აგერ ჩამონათვალი მიანათე იქი და აგერ გარშემო შემაატარე ჩემო სიხარულო და აბა იქ აქაც შემოსასვლელში ვნახულობ, ეს არის კადრიანკა, კადრიანკა, აჰა, ერთი წელი ვნახოთ. აჰა, კადრიანკა, ნახე, ნახე ფესვები როგორ ამას აი მეტრაზე მეტი ზოგი ფესვი ქონდა და ნახე როგორი ისინია. აი, აგერ სანთლები ყველაფერი ზედ. ისე ვაბრუნებთ და დევებს მშვიდობო ჩემო სიხარულო და ამას ზოგი ვინც მოდის აქედან უნაწილებთ და ზოგს კიდე ვატანთ მთელ საქართველოს მასშტაბით. ნახვამდის. ნახვამდის გელოდებით.